ბრენდი ნიკოლასი 13 წელია, რაც ქართული მოდის ბაზარზე გამოჩნდა და დღემდე ასობით კოლექცია და ათეულობით ჩვენება მოეწყო. საავტორო პარფიუმში იწარმოება ტუჩის ბალმი, წვერის მოვლის საშუალებები და ასევე ვერცხლის აქსესუარები. ბრენდ ნიკოლასი შეიქმნა 14 წლის წინ. 13 წელია უკვე ოპერირებს ბაზარზე. რატომ ნიკოლასი არის? თავიდანვე როცა ზოგადად ბრენდის კეთება დავიწყე, მინდოდა რომ ისეთი სახელი ყოფილიყო, რომელიც საერთაშორისო დონის იქნებოდა და არა სიტყვაზე ვთქვათ, მხოლოდ სახელი და გვარი, როგორც ხვდება ხოლმე დიზაინერების. ამიტომ მოვიფიქრეთ, რომ ბრენდის სახელწოდება ყოფილიყო ნიკოლასი. ბრენდ ნიკოლასი ბაზარზე არის უნივერსალური ბრენდი. მე შექმნის დღიდან ვცდილობ მაქსიმალურად, რომ არ იყოს ეს მხოლოდ ტანსაცმლის ბრენდი და იყოს ასევე აქსესუარების, ასევე ვერცხლის სამკაულების, ეხა უკვე რიგით მეორე სუნამო გამოდის მოგეხსენებათ და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ რაღაცნაირად საქართველოშიც არსებობდეს ბრენდი, რომელსაც ყველანაირი პროდუქტი აქვს, რაც შეიძლება რომ ადამიანმა მოიხმაროს და იყოს ძალიან ბედნიერი. ოფიციალური პარფიუმი, რომელსაც ნიკოლასი ნომერი 2 ერქმევა, გაყიდვაში 15 მაისს ჩაეშვება. კომპანია, რომელმაც პარფიუმი საქართველოში ჩამოიტანა, არის ამადეო, რომელიც 2 წელია ქართულ ბაზარზე გამოჩნდა და მომხმარებლის დიდი მოწონებით სარგებლობს. მე ვერ გეტყვით რატომ უნდა შეიძინოთ ჩემი სუნამო, მაგრამ გეტყვით ერთ რაღაცას. პირველ ჯერზე როცა სუნამო ჩავუშვით, მე არ ვიყავი გამოსილი იმ დონეზე რეალურად, რომ ბევრი რამე მცოდნოდა და თუ რამე არ ვიცი, ზოგადად არც ბრენდში და არც ცხოვრებაში არ ვაკეთებ, თუ ჩემი საქმე არ არის. მაგრამ ეხლა რეალურად ეს სუნამო არის შესწავლილი სუნამო. პარფიუმი არის გამოყენებული 100% ნატურალური. არის ისეთი ზეთი გამოყენებული, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ სუნამოს ფუფუნება არ გვაქვს საქართველოში, რომ ეს ზეთი ქონდეს, იმიტომ რომ სპეციალური ფერომონით არის შექმნილი და არის იუნისექს კოლექცია რეალურად ამ სუნამოსი და როგორც მამაკაცებს, ასევე ქალების სხეულზე სხვადასხვანაირად იხსნება. ნიკოლასის პარფიუმი დამზადებულია ინგლისური ხარისხის ზეთითა და 100%-იანი შვეიცარიული პარფიუმით, რომელიც კონკრეტულად შექმნილია ნიკოლას ნომერი 2-ისთვის. პროდუქცია შექმნილია სპეციალური ფერომონით, რომელიც ითვალისწინებს უნისექს ესენციას და ყველა კანზე გაიხსნება ინდივიდუალურად. არასდროს არ გავჩერებულ ვართ, მე-13 წელია, არ ვიცი ეს როგორ ხდება იდეაში, მაგრამ ჩავარდნილი ერთი წელიც კი არ გვაქვს. შესაბამისად, მე თვითონ ვარ ადამიანი, რომელიც სულ არის განვითარებაზე ორიენტირებული. და მე ერთი წამით მაინც რომ მეგრძნო, რომ მორჩა უკვე ჩემმა ბრენდმა ჰაი კლას მიაღწია და დავამთავრე, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 13 ქვეყანაში იყიდება ბრენდ ნიკოლასი. მოთხოვნა იყო, რომ აი სოციალური კოლექციაც გვინდა, რომელსაც ყოველდღიურად მოიხმარს ადამიანები და უფრო ბიუჯეტური და ხელმისაწვდომი იქნება. ამიტომ მე გადავწყვიტე რეალურად, რომ გამეკეთებინა ისეთი სტაილები, რომელიც ანუ ხელმისაწვდომი იქნებოდა ადამიანებისთვის, თან ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ გავაკეთო ფასდაკლებები, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ქონდეს ბრენდ ნიკოლასი და სხვადასხვა რამოდენიმე უკვე ბესტსელერი სტაილიც გვაქვს, რომელიც გაყიდვებით არის ძალიან მაღალ კატეგორიაში. ჩემთვის მთავარი არის ის, რომ არ ვიყო მხოლოდ დიზაინერი და ჩემი მომხმარებელი ჩემთან კომუნიკაციაში იყოს და ზუსტად ამითაც არ ვგავარ ალბათ სხვა დანარჩენებს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრჯერ გამიგია, რომ აი რაღაცნაირად თითქოს ქედმაღალია, სხვანაირი ტიპია, რახან რაღაცას მიაღწია, მე არ ვცვლი თავს პოპულარულად, მიუხედავად იმისა, რომ 13 წელია ბრენდ ნიკოლასი ბაზარზეა. მე ვთვლი, რომ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის და მთავარია, რომ გქონდეს ადამიანობა, საყვარელი საქმის სიყვარული და კომუნიკაცია შეგვეძლოს ადამიანთან. სხვა დანარჩენი ყველაფერი მოვა და ჩემი ბრენდი ჩემთვის არასდროს არ ყოფილა რაღაცა ქარხანა, სადაც ფული წარმოვდება. ეს არის ოჯახი, სადაც შენ შეგიძლია რომ იყო ლამაზი და აქედან გახვიდე ბედნიერი. იმდენად განსაკუთრებული ჩაცმული დავდიოდი, იმიტომ რომ მაშინ ეს იყო საჭირო, რომ შეემჩნია ეს დიზაინერი ფართო აუდიტორიას, ჩამოსულ ბლოგერებს, დიზაინერებს და ასე შემდეგ და ეს ჭირდებოდა. აღარ მჭირდება რომ ვიყო რაღაცა ზედმეტად ორიგინალური ჩაცმული და ასე შემდეგ. იმან თავისი სათქმელი თქვა უკვე რეალურად იმ სტილმა. ეხლა ვცდილობ მაქსიმალურად რომ რაც ვარ ის ვიყო. ესეც არ ვარ სინამდვილეში, ვარ ზედმეტად უბრალო. ეხლა მირჩევნია რომ რაღაცა ძალიან ისეთი სპორტული ხაზი მეცვალს და თავისუფლად ვიყო. ჩემი ოჯახის წევრები არიან რა. მაი ადამიანი, რომელიც ანუ ზუსტად 13 წელია ჩემთან ერთად პირველივე კაბაშეკერა რეალურად მაიკომ და დღემდე ჩემთან ერთად არის და მოვდივართ ერთად. კი. შესაბამისად ერთმანეთის გვესმის უკვე თვალდახუჭოს. მე რო არ ვარ, მშვიდად ვარ, იმიტომ რომ ვიცი რომ ვიღაცა მოვა, დაელაპარაკება და ზუსტად მე რასაც ვიზამდი, იმას გააკეთებს რეალურად რა. გაგიმართლოს ამ დონეზე რომ ყავდეს ესეთი ადამიანი გვერდით, როცა დიზაინერი ხარ, ძალიან დიდი გამართლებაა მართლა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ჩვენ დიზაინერებს რეალურად რომლებიც არ ვკერავთ ჩვენ თვითონ, ჩვენთვის ეს ხელები არის მთავარი და ჩემს ხელებს ვეძახი და ძალიან მიყვარს და რაც შეეხება სხვა ადამიანებს, რომლებიც ბრენიკოლაზე მუშაობენ, არის ცოტა ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი არის, თუნდაც მოა ანი, რომელიც ყოველთვის იცის და ჩვენებებზეც და ახალი კოლექციების წარდგენის დროს და როცა რაღაცა ახალი პროდუქტი ნიკოლაში გვაქვს, ყოველთვის ისეთ მეიქაპს აკეთებს ხოლმე, რომ ზუსტად სვამს ბრენიკოლას და ხასიათს. ნიკოლასის გადაწყვეტილებით ამ პარფიუმის გადაღებისთვის უნდა რომ თვალები ყოფილიყო დატვირთული. შევთავაზე რამდენიმე ვარიანტი და შევაჩიეთ ეს მოდელი. კანსაც შეეხება, უნდა რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ბუნებრივ ფერებში და სადად. როგორც კი მითხრა ეს ამბავი, რომ უნდა ყოფილიყავი მოდელი, ძალიან დიდი სიხარულით დავთანხმდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ვარ ძალიან დარწმუნებული ნიკოლაში. მის ბრენდზე ძალიან ვგიჟდები და ძალიან მომწონს, რაღაც ჩემი სტილია და ძალიან კმაყოფილი, იმედია დავრჩებით ყველა. ძალიან ბევრი გადაღება გვქონია და მე მგონი უკვე ზუსტად ვიცით ნიკოლასი რომ დამირეკავს, უკვე ზუსტად ვიცი რა უნდა ხოლმე რა უნდა. ჩემი გოგო არის რა, ძალიან მიყვარს. რა გავაკეთოთ და მგონი ყველაფერი კარგად მადლობა შენ რომ ჩემთან ერთად ხარ. პირიქით ჩემ მადლობა. ერთადერთი იზღა დარჩენია ხალხს, რომ დაელოდონ ჩვენს ახალ გადაღების პროცესის ყველაფრის შედეგებს, რაც სულ რაღაც ორ დღეში მე მგონი უკვე მზად გვექნება. ნიკოლასი ნომერი 2 ქართულ ბაზარზე ხელმისაწვდომი მხოლოდ ნიკოლასის ოფიციალურ გვერდებზე იქნება.